ვერაცავი მახსოვს ბავშვობიდან ხატავ და შემოქმედებით ვარ დაკავებული. თავიდან ხატავდი ფანქრებით ჭრილებში, ხოლო შემდეგ გადავედი ფერწერაზე, ესე გუაშებში. ხოლო როდესაც გუაშები არ მომწონა, მაშინ ზეთოვან საღებავებზე გადავედი, რომელიც უფრო ეფექტური და უკეთესიც გამოვიდა, რა თქმა უნდა, ტილოზე. ხოლო შემდეგ დამაინტერესა კერამიკამ და ქანდაკებების კეთებამ. მყარს კერამიკაზე მუშაობა, იმიტომ რომ ამ დროს ძალიან მშვიდები და იმიტომ მეყვარს, რომ ყველაფრის გაკეთება შეგიძლია კერამიკაზე, აბსტრაქტული ნამუშევრების ქანდაკებების ან ნებისმიერი სუვენირის გაკეთება შეიძლება. ახლა მუშაობ კერამიკაზე, ფისერებზე, კალიგრაფიულ ნაშრომებს ვაკეთებ, სარკეზეც მუშაობ, ფერწერაზეც, კარიკატურაზეც და ჩრდილებშიც ვხატავ. ეს არის ნივთი, რომელსაც არ მიყვარს რომ ეხებიან, იმიტომ რომ ალბათ განსაკუთრებული ნამუშევარი არის და ძალიან რთული აგებულების. მას ვხატავდი აფხაზეთში, აიქიდან ბრიტანეთში.